მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ჩვენი დრო. დღეს როგორც მოგეხსენებათ, პარასკევია და ტრადიციულად მე თქვენთან ერთად გავატარებ 2 საათს. იმედი მაქვს ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ცეკვაზე, ზოგადად უფრო კონკრეტულად კი ტანგოზე. ჩვენი სტუმრები არიან თბილისის ტანგოს საერთაშორისო ფესტივალის ორგანიზატორი ბექა გომელაური და ტანგოს მოცეკვავე, ასევე ბექაც ცეკვავს რა თქმა უნდა ტანგოს, ტანგოს მოცეკვავე ლევან გომელაური და ასევე მასწავლებელიც, ხო? მოგესალმებით ბიჭებო. დიდი მადლობა, რომ მოუბრძანდით ჩემთან სტუდიაში სტუმრად და ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ხართ ჩემთან ერთად. მადლობა. Da, მინდა დავიწყოთ იმით, რომ მაყურებელს აუხსნათ რა არის ზოგადად ტანგო, აი რა შეიცავს ეს ცეკვა. Შეგვიძლია ტანგოზე ლაპარაკი დავიწყოთ იქიდან, საიდან მოდის ტანგო. Ტანგო მოდის არგენტინიდან. Თუმცა ეს ცეკვა არ დაბადებულა მხოლოდ არგენტინაში, ტანგო დაიბადა როგორც არგენტინაში, ასევე ურუგვაიში, ანუ პირველი საწყისები ამ ორ ქვეყანაში გამოჩნდა. თუმცა, ასე ვთქვათ, არგენტინაში ისე აიტაცეს ეს ყველაფერი, რომ ბოლოს არგენტინა არის ტანგოს სამშობლო. Ასე ვთქვათ, და კონკრეტულად რა თქმა უნდა ბუენოს-აირესი, სადაც ყოველ ქუჩაში შეიძლება იცეკოთ ტანგო. Ძალიან კარგია. საქართველოში რამდენი ხანია? Ну, Аргентинаში და ალბათ ძალიან დიდი ხანია ეს ცეკვა. Аргентинаში ეს არის დაახლოებით 100-ზე მეტი. Да საქართველოში რამდენი ხანია, რაც ეს ცეკვა უფრო აქტიურად შემოვიდა? Საქართველოში, ანუ ჩვენ გვაქვს ტანგოს საზოგადოება, რომელიც არსებობს დაახლოებით 8 წელია. Ძალიან კარგი. ახლა მინდა ვილაპარაკოთ ფესტივალზე, როგორც ვიცი, თქვენ წელს გქონდათ პირველი ფესტივალი, როგორ წარმატებით ჩაიარა ამ ფესტივალმა, მოუყვეთ ცოტა მოკლედ ამისთან დაკავშირებით და შემდეგ მოუყვეთ უკვე თუ გეგმავთ შემდეგ წლებში ფესტივალს და ესე იგი, პირველ რიგში იმას დავამატებდი, ანუ ტანგოსთან დაკავშირებით, რომ ჩვენ რასაც ვეკავთ, ეს არის არგენტინული სოციალური ტანგო. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვეკავთ იმპროვიზაციას. რა თქმა უნდა, არის ფიგურები, მაგრამ როდესაც ვასწავლით, ანუ განსხვავება არის ხოლმე ის, რომ ანუ ჩვენ არ ვასწავლით დადგმას. ანუ მაგალითად, ჩვენ არ ვიღებთ ერთ მელოდიას და ამაზე არ ვწავლობთ რა არის მერე გავაკეთოთ. Ჩვენ რა თქმა უნდა ვწავლობთ ფიგურებს, მაგრამ ფიგურებთან ერთად ვწავლობთ იმპროვიზაციას. ანუ პრინციპებს როგორ ვიცეკოთ. Ანუ და ვიცი ამ ფიგურების და მოძრაობების გაკეთება როგორ არის სწორად, შემიძლია ჩემი იმპროვიზაციით ვიცეკო მერე, ხო? შემდეგ უკვე შეგიძლიათ იცეკოთ ნებისმიერ პარტნიორთან, ვინც ეს ენა იცის. და ალბათ ჩვენ ცოტა მოგვიანებით მილონგებზეც ვისაუბრებთ, ანუ ტანგოს საღამოებზე, ანუ რა ხდება იქ, როდესაც მოდიან ადამიანები, ვინც ეკოს და ჩვენ ერთმანეთთან ცეკავთ, ანუ იქ არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ ერთი პარტნიორი ყავთ. გასაგებია. რაც შეეხება ფესტივალს, ანუ შარშან ზაფხულში ჩავატარეთ პირველი საერთაშორისო ფესტივალი. ყავდნენ სტუმრები ბუენოს-აირესიდან, ქალაქ ბუენოს-აირესის ჩემპიონები. Franco Brehoni და Jenny Healy, რომლებიც ანუ ჩამოვიდნენ, აქ ჩვენთან ერთად იყვნენ და ასევე ყავდნენ სტუმრები, მოცეკვავები, თქვა სხვადასხვა ქვეყნებიდან მოყვარულები, რომლებიც ჩამოვიდნენ და ანუ ქონდა ცეკვები, ქონდა მასტერკლასები და სხვადასხვა აქტივობები. ეს იყო პირველი ფესტივალი, ანუ საერთაშორისო. ხო, ანუ როგორც ვთქვი, კიდევ არსებობს სპორტული ტანგოც, რომელიც ანუ სულ განსხვავებული არის. ალბათ რომ ფიგურები ალბათ ერთი და იგივეა, მაგრამ მაინც სხვაობა არის. აი, მაინც მოკლედ რომ ვთქვათ, რა სხვაობაა? შემიძლია გესაუბროთ ზოგადად ტანგოს სტილებზე. თვითონ სოციალური ტანგოც იყოფა სხვადასხვა სტილად. ეს სპორტული ტანგოში იგულისხმება ხოლმე, ანუ სამეჯლისო ტანგო, რომელიც არის ევროპული ვარიანტი ტანგოსი, სადაც რა თქმა უნდა იგივე ფიგურებს შეიცავს, რასაც არგენტინული, ოღონდ პრინციპები არის ოდნავ განსხვავებული. თუნდაც დგომი პარტნიორთან, წაყვანის პრინციპი და ასევე მიდგომა, ანუ სპორტული ცეკვა ზოგადად იმით გამოირჩევა, რომ ის სპორტულად დაამუშავო, ხოლო სოციალურ ცეკვებში არის უფრო მეტი გასახანი იმპროვიზაციის თვალსაზრისით. რაც შეეხება სოციალურ ცეკვას, ტანგოს, ის იყოფა სხვადასხვა სტილად. არის ძირითადი სტილები: ტანგო სალონი, ტანგო მილონგერო,
tango nuevo, anu ahali tango, da shemdeg guaqs ukve tango es scenario, anu tango scenistvis. Sceno tango. Ეს სტილები ძირითადად ერთმანეთისგან განსხვავდება მუსიკით და ასევე შესრულების მანერით. Ან თქვენ რომელს ცეკვავთ ახლა? Ანუ ჩვენ ცეკვავთ ტანგო სალონს. აჰა, და ეს რას ნიშნავს ეს ტანგო სალონი? ტანგო სალონი არის სოციალური ცეკვა, რომელიც არის მსოფლიოში ყველაზე მეტად გავრცელებული. Da, ის გულისხმობს ისევე როგორც ვთქვათ ტანგო მილონგერო. Ჩვენ ხდება შემდეგი ტიპის აქტივობები, ანუ ჩვენ ვსწავლობთ იმპროვიზაციას ერთმანეთთან და შემდეგ, როდესაც ამ პრინციპებს ვისწავლით და ძირითად ფიგურებს, ვიკრიბებით საღამოებზე. Საღამოს ტანგოს საღამოს ქვია მილონგა. Rato, იმიტომ რომ მილონგა არის ძველი არგენტინული ცეკვა, რომელიც არის ერთ-ერთი საწყისი ტანგოსი და ამ ცეკვის საპატივსაცემოდ ტანგოს საღამოს დაარქვეს მილონგა. Გასაგებია, ძალიან კარგია და მაინ მაინტერესებს ახლა მაგალითად მე თუ ვთქვათ ვიცი ტანგოს ცეკვა ამ საღამოზე თუ შემიძლია მოვხვდე. ვთქვათ არ ვარ თქვენთან, არ ცეკვავ თქვენთან, მაგრამ უბრალოდ ვიცი ცეკვა, შემიძლია რომ მოვხვდე. რა თქმა უნდა, ანუ ეს არის თავისუფალი საღამო, ძალიან ხშირად ყოს უცხოელი სტუმრები, რომლებიც ჩამოდიან, ვთქვათ მოძებნიან რაღაც ტანგოს საღამოს ინტერნეტში და კი და მოდიან და შემდეგ შეიძლება საერთოდ არ იცნობდე ადამიანს და სიტყვის უთქმელად პირდაპირ ეცეკო. Ძალიან საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ, ერთხელ ვცდი აუცილებლად ჯერ უნდა ვისწავლო და მე მოვალ და აუცილებლად ვცდი ამ საღამოზე. Რომ ვიცეკო. Კიდევ მაინტერესებს ანუ ამ ტანგოსთან დაკავშირებით, ანუ თქვენ როგორც ვთქვი, მხოლოდ ანუ უფროსებს ასწავლთ ხე ბავშვები, არ ამგონია რომ ყავდეთ, იმიტომ ხა ბავშვები ანუ თვითონ ტანგო ისეთი ხასიათის ცეკვაა, რომ რაღაც ასე ვთქვათ, ისე გვაქვს რომ ვთქვათ 16 ზევით, მაგრამ როგორც წესი კიდე უფრო გვიან, ანუ უფრო დიდი ასაკის ხალხი მოდის. ჩვენთან ეს არის 20 წლის ზევით, თუმცა უცხოეთში გულისხმობ ევროპას და არგენტინას, ძირითადი მასა არის 40 წლის ზევით. გასაგებია. თქვენთან ყველაზე ასაკოვანი ვინ ყოფილა? ან რამდენი წლის ყოფილა ყველაზე ასაკოვანი? ეს ზუსტად ასაკი არ ვიცით, მაგრამ ანუ რამდენიმე წლის წინ იყო ჩამოსული ბუენოს-აირესთან არგენტინელი მაესტრო, რომელიც იყო 72 თუ 13 წლის. 73 წლის. და ცეკვა. კი, მასტერ კლასებს შეაგვიტარა და თავისი ამდენხნიანი გამოცდილებაც გაგვიზიარა, ასე რომ. ძალიან კარგია, ძალიან კარგი და კიდევ მაინტერესებს ანუ ამ თქვენ საღამოებთან დაკავშირებით, როცა ეს საღამოები ტარდება, ვთქვათ, თუ არის რაიმე შეჯიბრებების სახით რაღაცა, ისეთი ვთქვათ, ან მე გამარჯვებული თუ გამ მოვლინდება თუ უბრალოდ ესე სიამოვნების გულისთვის ხდება ეს ყველაფერი? ჩვენ გვაქვს ანუ შეჯიბრება კონკურსის სახით ასეთი არ გვაქვს, გვაქვს ზოგჯერ ტანგო თამაშები. ანუ რადგანაც ეს არის სამოყვარულო ცეკვა, ანუ მეტი წელი მოდის არა რაღაცა მიზნის მიღწევაზე, არამედ უფრო მეტი განტვირთვაროს ადამიანმა და აი ტანგო თამაშებში გვაქვს ხოლმე გარკვეული რაღაცა პრიზებიც და პირველი ადგილებიც, ასე ვთქვათ. აი თქვენი საყვარელი ყველაზე ისეთი ცნობილი ტანგოს მოცეკვავე ვინც არის? ორივეს გეკითხებით ახლა. ალბათ სოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ძალიან კარგად ცეკვავს ამ ცეკვას და ძალიან ცნობილი არის და თქვენთვის ყველაზე საყვარელი მაინც რომელი არის? თუ შეგიძლია ცნობა. ძალიან ბევრი არიან. ართულია, ართულია ამის თქმა. იმდენად ბევრი ყველია, ძალიან მიჭირს. Вот, ай, ვინც ყავდა ჩამოყანილი, ხო? Ანუ, ჩემ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მოცეკვავეები არიან და ანუ ნახე ვიდეო რამდენიმე წლის წინ მომეწონა და მე რა შემთხვევით დაუკავშირდი, ვიპოვნე და შემდეგ ჩამოვიდნენ. Ანუ ძალიან ბევრი კარგი მოცეკვავეა. რაც შეეხება მილონგებზე მინდოდა მეთქვა კიდევ დამემატებინა, ანუ თვითონ მილონგების ფორმატი არ გულისხმობს შეჯიბრებებს, ანუ აქ არის სივრცე, სადაც შეუძლია ადამიანს მოვიდეს, იცეკოს ერთმანეთთან, ანუ შეჯიბრის სახე არ არის ხოლმე. Უბრალოდ იქ არის ძალიან ბევრი წესი, მაგალითად როგორ უნდა იცეკო და ანუ იგივე მუსიკის გაშვებას თავის წესი აქვს, ქალის დაპატიჟება თავისი წესი აქვს, ანუ არ შეიძლება მიხვიდე ქალთან და
ხელი გაუწოდა და წამოიყვანა ეს. ოკეი. ანუ ეტიკეტია თავისი. Მაგალითად თუ მე მინდა თქვენთან ცეკვა, ანუ შორ მე არ მოკუფლება რომ ჯერ მოვიდე, მე ჯერ გიყურებთ. Tu tot ca tu cunoști camon credet, mere să te cunoști modul în care gănești nept. Tu tot cunoști gaiul meu de tău, dar mi-ai crezut am și un trăvășim mai cuplă, bă, mă uite da, dacă poate jos să te cunoști modul în care. În toro, es anu, ușor xulobă, arșe ei cunoaște băho, în toro rom mă uite da, tot cu atargindă te cunoști, trăvășim ușor xulobă. Tot cu atargindă te cunoști, sări tot arga moi. Arga moi, han, tu și am cine tu brăut gai, chiar tot cu am martulă bă, tânu arxat. Საქართველოში სამწუხაროდ მხოლოდ თბილისშია, ჯერჯერობით, მხოლოდ თბილისშია. Ну 8 წელია დაახლოებით ლევონი მაღნიშნა. Ну ბოლო დროს უფრო იმატებს პოპულარობა, ანუ ერთი ის იყო ხოლმე ყოველთვის, რომ აი ყოველთვის გოგოები მეტად აქტიურები არიან, ვიდრე ბიჭები, ხო? Მაგრამ კი ამ ბოლო დროს მაინც, ანუ ბიჭების მხრიდანაც გაიზარდა დაინტერესება აქტიური გოგოები მაინც ყოველთვის აჭარბებენ ხოლმე, მაგრამ ბიჭების მხრიდანაც, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, ანუ დავანგრიოთ ეს სტერეოტიპი, რომ მაგალითად ზოგს აქვს ესეთი წარმოდგენა, რომ ანუ იქ ხო არ წავალ, იმიტომ რომ იქ რაღაცა, თქვათ, შეიძლება არ იყოს ისეთი მამაკაცური ცეკვა, კაცებს ეს აქვთ ხოლმე ხო ძირითადად, მაგრამ ტანგო არის, როცა კაცი ცეკვას ნამდვილად, ანუ კაცური ცეკვა და ანუ კაცა აქვს თავისი როლი და ქალსა აქვს თავისი როლი. Ანუ ეს არის ძალიან ჰარმონიული ცეკვა. Კარგი, ძალიან საინტერესო არის და ნამდვილად ისეთი ცეკვა რაღაცა რომ მოგინდება რომ ისწავლო და დარწმუნებული ვარ ბევრი ადამიანი მოვა და ისწავლის და ამით ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს. Ანა კიდევ მინდოდა მეკითხა ხო თქვენ როგორც ვიცი ნუ ხო აღნიშნეთ რომ ასწავლით თქვათ და რამდენად ხშირია თქვათ აი ისეთი ხალხის მოსვლა რომ თქვათ მოსულა და მე ანუ აღარ მონდომები ან თუ არის ისეთი ადამიანი ვინც მოვიდა თქვათ ანუ ეს სიამოვნება შეიგრძინო და მე აღარ მოვიდა მე გეტყვით ესეთ რაღაცას თუ მოვიდა ადამიანი ტანგოზე და შეიგრძნო ის შანსი არ არის რომ ანუ ვერავით შემთხვევაში ვერ წავა მე თუმცა არის რომ შინაგანად შეიძლება აბსოლუტურად სხვა ხასიათის ცეკვისკენ ისრაფვის და ნახავს ვთქვათ ინტერესის გულისთვის და შემდეგ ვთქვათ შეიძლება წავიდეს და სხვაგან ანუ სხვა ცეკვა შეისწავლოს. ერთი ძალიან ერთი წუთი გაშეგაწყვეთ, მე ცოტა ხანი სულ ცოტა ხნით ჭრაზე უნდა გავიდეთ და თან ამ ჭრასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო ამ ფესტივალთან დაკავშირებით, რომელზეც ძაღან ვილაპარაკ, ვისაუბრეთ ჩვენ და სულ ცოტა ხანში ისევ დაგიბრუნდებით არ გადართოთ. Ყოფში მეუბნებიან რომ გააგრძელო თუ ანუ ვერ გავდივართ მე მგონი ტრაზე არა უშავს რაღაცა საკითხები რაღაცა ინტერესო ანუ ერთი ძალიან საინტერესო თავისებურება აქვს ანუ ტანგოს რომ ეს ანუ ამბობენ ხშირად რომ ეს არის ცეკვა პარტნიორისთვის და არა მაყურებლისთვის ანუ შენ ცეკვა პარტნიორისთვის უნდა დაივიწყო მაყურებელი ანუ არ უნდა იცეკო იმისთვის რომ ვიღაცამ რაღაცა შეგაფასოს და აქვს ძალიან კარგი თერაპიული ეფექტი. ეს სხვათა შორის, აი ზუსტად ამ მაესტროებმა გითხრეს, რომლებიც იყვნენ ჩამოსული, რომ ანუ მათ ყავდათ მოსწავლე, რომელსაც ჰქონდა პარკინსონის დაავადება და ცეკვის დროს უჩერდებოდა სიმპტომატიკა. ანუ ეს არის ძალიან საოცარი რაღაც, ხო? ეხლა შეიძლება ესეთი მძიმე ფორმა არ ჰქონდა, მაგრამ ზოგადად ყველა ვინც შეიგრძნო ეს ტანგოს ხიბლი და ანუ რა არის ტანგო მიხვდა ყველა აღიარებს ხოლმე და ამბობს ხოლმე ამის თერაპიულ როლზე ხო იგი მაგალითად მოდიან ადამიანები როდესაც მთელი დღის ნამუშევარი და აივსებიან ენერგიით საღამოს და ანუ ამშვიდებს ძალიან ამშვიდებს დარწმუნებული ვარ და ამშვიდებს და აი მაინტერესებს კიდევ რთულია
Ai rtuli aris, sakmaot, tumca, anu aqs ragatsa ioli momentebits. Sirtule mdgomareobs imashi, rom aris improvizatsia, kho anu kalma aritsis ra ikneba shemdegi nabiji. Კაციც იმ მომენტში წყვიტავს, ხო? ეხლა რო ვიცოდეთ დაზეპირებული ცეკვა, კი, კაცს მიყვება ქალი. ანუ რო ვიცოდეთ თქვა ერთი კომპოზიცია ზეპირად, ხო ალბათ უფრო ადვილი იქნებოდა, ხო, ერთ კონკრეტულ პარტნიორთან ცეკვა, მაგრამ ზუსტად ის არის, აი, როდესაც შენ დადგები პარტნიორთან, აი, ზუსტად იმ კონკრეტულ პარტნიორთან, მაშინ შედგება ცეკვა. კი, კი. როცა იცნობ ამ შემთხვევაში, მე მგონი უფრო ადვილი იქნება და როცა არ იცნობ რაღაცა განახან არის ხოლმე, როცა არ იცნობ იმასთანაც შენურად გამოდის, ხო? შეიძლება სიტყვა არ ქონდეს ნათქვამი ადამიანისთვის, აი ზუსტად კაბესეო არის ის წესირით დაპატიჟება რო თქვით, აღნიშნეთ, შეიძლება ანუ სიტყვა არ ქონდეს ნათქვამი, შორიდან დაპატიჟო, ეცეკო და შეიძლება იმდენი რამე გაიგო ადამიანზე, ნუ შეიძლება ლაპარაკა ცეკი, ხო? ზოგჯერ კი აი ვისაც არ იცნობ იმასა შეიძლება უკეთაც გამოვიდეს, ვიდრე იმასთან, ვისაც იცნობ. ხო, ბევრი. ანუ ეს არის აბსოლუტურად შეგრძნებაზე პარტნიორის და შესაბამისად პარტნიორების ფუნქცია ითავსებს იმასაც, რომ ერთმანეთთან, ანუ კომფორტულად აგრძნობინონ ერთმანეთს თავი. როგორც წეღან აღნიშნეთ, ანუ მარტო თბილისში არის ამ საშუალება და თუ აპირებთ რა, თუ გაგიგიათ ვინმე თუ აპირებს, რომ ანუ თბილისის გარდა სხვა სხვა ქალაქებში ან რეგიონებში წიოს. აუცილებლად ძალიან გვინდა, უბრალოდ დღესდღეობით, რადგან მიმდინარეობს ასე ვთქვათ თბილისში რაღაცა სრული ასე ვთქვათ კომპლექტის შექმნა ტანგოს კუთხით, ტანგოს კულტურის კუთხით. შემდეგ უკვე ნელ-ნელა ალბათ უკვე წავალთ სხვადასხვა მხარეს და ვეცდებით, რომ ტანგო მოიცვას საქართველო. მაინც პირველი რომელ რეგიონში ვფიქრობთ, თუ ჯერ არ გაქვთ მოფიქრებული? ჯერ ვერ გეტყვით, ანუ არ ვიცი. შეიძლება ბათუმი, შეიძლება გორი, შეიძლება, ხო, ჯერ ქალაქები და შემდეგ უკვე ნახოთ. გარწმუნებული ვარ, იქაც ძალიან პოპულარული იქნება, როგორც აქ თბილისში და თბილისში კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ცეკვა ტანგო და მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მომწონს და დიდი სიამოვნებით უყურებ და გარწმუნებული ვარ, როცა ვიცეკვებ, რამხელა სიამოვნებას მივიღებ. ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ცოტა ხნით მუსიკალურ ჭრაზე გავალთ და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. ჩვენ კვლავ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც უკვე იცით, ეს არის გადაცემა ჩვენი დრო და ჩვენი სტუმრები არიან ტანგოს მოცეკვავეები, ძმები გომელაურები და ჩვენ ვაგრძელებთ რა თქმა უნდა ისევ საუბარს ტანგოზე. მაინტერესებს, მსოფლიოს რამდენ ქვეყანაშია ტანგო გავრცელებული? ტანგო ანუ არის ძალიან ბევრ ქვეყანაში გავრცელებული, ანუ ზუსტად რაოდენობას ვერ დაგისახელებთ, მაგრამ ძალიან ბევრგან არის, ანუ სოციალური არგენტინული ტანგო ზუსტად ის, რასაც ჩვენ ცეკვავთ. იგივე აი, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ მილონგებზე, ხო, ანუ ტანგოს საღამოებზე და იმ წესებზე, რომლის მიხედვითაც ეს საღამოები ტარდება, ეს წესები, ანუ მარტო ჩვენთან კი არ არის, ანუ ჩვენი მოგოლი არ არის, ეს ბუენოს-აირესთან მოდის და ესევეა გავრცელებული მთელ მსოფლიოში. ანუ ეს მოქმედებს ყველგან, ხო, იგივე ეს დაპატიჟების წესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის ძალიან ბევრ ქვეყანაში, ანუ ჩვენ ყოლია სტუმრები ამერიკიდანაც, ევროპის არაერთი ქვეყნიდან, რუსეთიდან, უკრაინიდან, ძალიან ბევრი ქვეყნიდან. და იგივე ტიპის ესენი, ასე ვთქვათ, თუნდაც ფესტივალები ტარდება ასეთ ქვეყანებში, რომ ასე ვთქვათ, კიდე მეტი პოპულარიზაცია მოს ტანგო. ასევე ტარდება მარათონიც, ესე ეძახიან. აი, როგორც იმართება, ვთქვათ, რაღაც სპორტული მარათონები, ესე არის, არსებობს ტანგოს მარათონი, როცა მოცეკვავეები იკრიბებიან ერთ ადგილას და გადამულად, ასე ვთქვათ, ცეკვავენ რამოდენიმე დღის განმავლობაში. აი, მაგალითად, მე ვიყავი ვილნიუსში, ანუ ლიტვაში, ტანგოს მარათონზე, რამოდენიმე დღიანი იყო და ძალიან დატვირთული ფორმატი იყო. ესე იგი, ანუ სულ მილონგები, ანუ სულ ტანგო საღამოები პატარ-პატარა შესვენებებით. იყო მაგალითად დილის 7 საათამდე მილონგები და მერე
შუა დღის პირველიდან იყო განახლება ისე. მოკლედ არისვენებდი ესე თქვა. კი, ხო, ნუ რთული არ არის მან. რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ზუსტად აი მილონგის ფორმატი მას გულისხმობს, რომ შენ არ ხარ ვალდებული, რომ სულიცეკო, ხო? იქ მიდიხარ, რომ თქვა ხალხთან საურთიერთოდ, მეორე თქვა ნაცნობი მეგობარი შეიძლება შეგხვდეს, დაждები და თქვა აი კონტაქტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როცა თქვა ცეკვა გინდა, იცეკო. ანუ ეს არის სოციალური, არა მარტო თვითონ ცეკვის ხასიათითაც, არამედ იმ სიტუაციით და ატმოსფეროთი, რაც ხდება თვითონ ასეთ საგამო. კარგი. მე მაინტერესებს თქვენ თუ დადიხართ საზღურებს გარეთან, თუ ატარებთ მასტერ კლასებს სხვა ქვეყნებში. მე ყოფილ ვარ რამოდენიმეჯერ. ერთხელ ვიყავი აზერბაიჯანში, ჩავატარე ტანგოს მასტერ კლასები იქაურ სტუდიაში და რამოდენიმეჯერ ვიყავი სომხეთშიც მასტერ კლასები, ანუ იქაც. ნამდვილად ნიჭიერია იქაური. ნიჭიერები არიან, ნიჭიერები არიან, კი, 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 და ანუ საქართველოში თუ არიან ნიჭიერები, თუ თუ ადვილად სწავლობენ, ანუ არის ეს ქართულ ქართველებისთვის აბსოლუტურად ჩემი აზრით, კი, კი. იმიტომ რომ ანუ ასე ვთქვათ, ქართულ ხასიათში არის ეს მომენტი და თვითონ უცხოელებიც ასე ვთქვათ გვეუბნებიან ხოლმე, რომ რაღაც არის ჩვენში არგენტინული და ვინც ყოფილა ბუენოს-აირესში ამბობენ, რომ ძალიან გავს რაღაცით თბილისს. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ტანგოში დიდი მომავალი გვაქვს. ერთი მნიშვნელოვანი დეტალია, რაც ანუ ტანგო არის შესული მსოფლიო იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში, ანუ მსოფლიო ფასეულობა და მარტო არგენტინის აღარ გამოდის, ხო, ყველა გასაგებია ჩვენი. აი მაგალითად მე მინდა ეხლა რომ ვისწავლო ტანგო თქვენთან, მაგალითად როგორ უნდა მოვიდე, როგორ უნდა მოგაგნოთ, რომ მოვიდე. ყველაზე მარტივი საშუალება არის როგორც ესე Facebook-ი, ინტერნეტი, Facebook-ზე გვაქვს ჩვენი გვერდი თბილისი ტანგო, იმიტომ რომ ანუ ჩვენ საზოგადოებას ქვია თბილისის ტანგო საზოგადოება. და ვისაც სურვილი აქვს შეუძლია დაამატოს ეს ჯგუფი და კი ნებისმიერ ასაკისას არა ბავშვები რა თქმა უნდა და იქ ყველაფერი დევს, არა მარტო გაკვეთილების შესახებ ინფორმაცია, არამედ თვითონ ტანგოს კულტურაზეც ვდებთ ხოლმე პოსტს ან რაიმე სტატიას. თქვენ გაკვეთილებს ვასწავლით აი ამას. კი, აუცილებლად. ანუ გვაქვს ხოლმე ესეთი სპეციალური გაკვეთილი კოდიგოს, ანუ ტანგოს ეტიკეტი, ტანგოს წესები. და ამ ტანგოს წესებში იგულისხმება ის პრინციპები, როგორ მოქმედებთ საღამოზე, რა ხდება საღამოზე და აი ამ ყველაფრის განმარტება სწორედ აი ამ გაკვეთილზე არის ხოლმე და არის სწორედ აი ესეთი ლექციის ტიპის გაკვეთილი, თუმცა რაღაც პრაქტიკული მეთაც განმტკიცებული მაგალითებით. ცეკვასაც ასწავლით ამასთან ერთად. კი, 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 რა თქმა უნდა. კი, ხო, ერთი ის მინდოდა მე თქვა კიდევ, ანუ ჩვენ თქვით დაპატიჟების წესთან დაკავშირებით და არის კიდევ ერთი წესი, ანუ ძალიან ბევრი წესია, ხო, ძალიან ბევრი წესია. თუ ვიტყვით რამოდენ წო დაპატიჟება ძალიან მომეწონა, ძალიან საინტერესო იყო და დაწუნებული ვარ. დამშვიდობება თუ არის მაგალითად? დამშვიდობებაც არის, მაგრამ ერთი წესი არის კიდევ, რომ თუ დაპატიჟებ ქალს, აუცილებლად უნდა ეცეკო 3 ან 4 ცეკვა მინიმუმ, ხო, ანუ ერთი ცეკვის მერე არ უნდა და ასე, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ არ მოგეწონა იმასთან ცეკვა, ხო? და თუ დავსვი, ესე იგი, ნუ არ მოგეწონა, მაგრამ არ ხდება ხოლმე ესეთები, იცი? არა, არის, მაგალითად თუ თქვა დამწყებია იმასთან, თქვა შეიძლება ერთხელ ან ორი ცეკვა იცეკო, მაგრამ ნუ ზოგადად ჯობია ხოლმე, რომ როდესაც ცეკვა 6-7 ცეკვა გეცეკვა, ესე იგი ძალიან მოეწონე პარტნიორს და მაგალითად ხუმრობა არსებობს ერთი ლევანი იტყვი. ხო, არის ხოლმე ის, რომ ანუ ზოგადად ესეთი ხუმრობა არის, რომ მაგალითად როგორ არის, ესე იგი ტანგოს რამდენიმე მუსიკის ერთობლიობას ქვია ტანტა, ანუ 3 ან 4 მუსიკის ერთობლიობას. და თქვა არის ხოლმე, რომ თუ თქვა 3 ტანტა ერთდროულად, 12 მუსიკა ერთდროულად იცეკვა, ანუ ის ხო შეიძლება შეყვარებულები გახდნენ, ხო? ძალიან
ძალიან საინტერესო. ალბათ გახდებიან კიდევ ისე, იმიტომ რომ ეს ცეკვა ისეთ ცეკვა და თან კიდევ 12 ერთად რო იცეკვებ, დათუნებული ვარ ერთმანეთი ძალიან უნდა მოეწონოთ და ხასიათ შეეწყო ალბათ, არ ვიცი კიდევ რა უნდა იყოს, რომ ეს ცეკვა ამისე გადაგვდოთ ამდენი იცეკო პარტნიორთან. ძალიან საინტერესო არის. მე კიდევ მინდა ვისაუბროთ, ანუ იმასთან დაკავშირებით, ვიცი რომ თქვენ გყავთ თქვენი ბენდი, თქვენი ბენდი ხართ და 4 წევრი ხართ, თუ არ ვცდები, ამ ბენდთან დაკავშირებით, სახელი, როდის შეიქმნა, თქვენი სახურება და ასე შემდეგ, როგორ ხართ. ანუ ეს ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ასე ვთქვათ, ჩემმა ტანგო მეგობრებმა დაბადების დღეზე მაჩუქეს ძველი აკორდეონი. ან ხო, კიდევ მინდოდა მეთქვა მაყურებლისთვის, თქვენ აკორდეონზეც უკრავთ. ხო, და აქედან გაჩნდა საერთოდ იდეა, რომ საერთოდ აკორდეონზე დამეწყო, არა. ანუ ფორტეპიანოზე უკრავ, ანუ და იქიდან დაიწყო ყველაფერი. მე ჯერ გავეცანი ინსტრუმენტს და მე შემოვიკრიბე ჩემი მეგობრები, კონსერვატორიელი სტუდენტები და დავაარსეთ ბენდი. თავიდან ერთი ორჯერ უბრალოდ ვცადეთ რამოდენიმე მუსიკალური ნომრით და შემდეგ ხალხსაც ისე მოეწონა და ჩვენც ისე მოგვეწონა, რომ დავაარსეთ ბენდი, რომელსაც ჰქვია ტანგო ვაგაბუნდო, რომელიც ანუ ესპანური დასახელება, ამიტომ იკითხება ეს ვბთ და გვაქვს ტანგო ვაგაბუნდო. ნიშნავს მოხეტიალე ტანგოს. და ვართ ოთხი: ვიოლინო, ფორტეპიანო, აკორდეონი და გიტარა. ანუ აკორდეონზე უკრავს თქვენ? კი, აკორდეონზე. და ასრულებთ სულ ერთი სტილის ერთ მიმდინარეობას? როგორ გითხრათ, ძირით ანუ სუ ტანგოს უკრავთ, თუმცა აბსოლუტურად სხვადასხვა ხასიათის. და უკრავთ ასევე ორ, ანუ ტანგოს გარდა კიდევ ორ ცეკვას, რომელიც ტანგო საღამოებზეც სრულდება: მილონგა, რომელიც ვახსენეთ, და ტანგო ვალსი. ტანგო ვალსი არის ვალსის რიტმი, ანუ სამზე არის თქვა, მაგრამ სტილი არის ტანგოს. და სად უკრავთ ხოლმე? უკრავთ ხოლმე საღამოებზე, ტანგო საღამოებზე, ასევე სხვადასხვა საღამოებზე. ზოგჯერ არის, რომ უნდა თქვათ, ასე ვთქვათ, ჩვენთან თანამშრომლობა და რაღაცას თავაზობენ ღონისძიებებსაც. თქვენი დაქირავება ღონისძიებებზე? კი, ყოფილა ასეთ შემთხვევებიც. კი, წარმატებულ საღამოებზე თუ? კი, კი, არის. ანუ ჩვეულებრივად შეუძლია ნებისმიერ, ვისაც უნდა თავის წარმატებულ რომელიმე საღამოზე და თქვენთან თანამშრომლოს, თქვენ რაღაცა შეთავაზებთ ალბათ, შეთანხმება და დაუკრავთ. ძალიან კარგია, მშვენიერია, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. კიდევ მინდოდა მეკითხა ამ ფესტივალთან დაკავშირებით, ანუ წელს, როგორც თქვით და აღნიშნეთ, რომ პირველად ჩატარდა, რატომ ჩატარდა, ანუ მან წინა წლებში რატომ არ ტარდებოდა ვთქვათ, და წელს რატომ დაიწყო მაინც და მაინც, და ნუ შემდეგ წლებში თუ ალბათ იგეგმება ეს ფესტივალი? კი, ანუ წელს არ გამოდის ჩარშან, ზაფხულში ჩავატარეთ პირველად. ალბათ იცით, რაღაც მომწიფდა და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ვთქვათ, გაგვეკეთებინან, მოგვეკიდა საქმისთვის მეტალევანი მხელი, ხო? ასე თუ ისე არისო იმდონზე? იცით რა, ანუ აქტივობები რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ნუ ბევრი დეტალია, ბევრი სირთულეა ზოგადად ფესტივალის ორგანიზებასთან დაკავშირებით და ნუ იმ მომენტში იყო რაღაც ესეთი კონკრეტული პირობები, გარემოებები, რაც დაემთხვა და გამოგვივიდა პირველად გავაკეთეთ ესეთი ფესტივალი. რა თქმა უნდა, გეკმაოთ გაგრძელებას. ორგანიზებას ხსნებიდან ალბათ იქნებიან შემდეგ, ხო? კი, კი, ისედაც არიან ამის გარეშეც, რა თქმა უნდა. უბრალოდ ფესტივალზე ხდება აი ყოველას ერთად შეკრება, ასე ვთქვათ, ვინც აი სტაბილურად დადის და ჩვენ აი ესეთი ტანგო საღამოები გვაქვს რამოდენიმე ჯერ კვირაში, ხო? ის შეიძლება ერთ საღამოზე მოვიდეს კონკრეტული პიროვნება და მეორე საღამოზე აღარ მოვიდეს, ვთქვათ. თუმცა ისეთებიც არიან, რომელიც ერთ სარგა გააცდენენ ყველაზე დადიან. თუმცა აი ამ ფესტივალზე უკვე ყველა მოდის ერთად და მაშინ უკვე იქნება განსაკუთრებული და უფრო გრანდიოზული იქნება, რა თქმა უნდა. წინასწარ ანუ თარიღი არ გვაქვს დასახელებული, ანუ როდესაც გადაწყვეტეთ, ანუ ყოველთვის მნიშვნელოვანი ახალმე, რომ რაღაც პერიოდით ადრე
anul randomi metui tădre mai informația festivalului rom magalitat matui sat surt că mă uitam cu scoeti dan conde troi mistui sro da că egmo tăuiti tăuise scot vizitei să cartoloși. Unda că am aflat informația anu ce anu a câteva se ro informația a cu scot să zgor galitat ro anu a ce îți trebuie chatar des festival de șapte că mă uitam. Daniel Gargian îmi dăm acolo un festival de tarte, băt elsas, dar zâlian de dit arbat eba e cneva, dar zâlian cărgi camova dar spune bolivar, arbat eba susurat cu un festival săt. Ida mi do dame kitran, xostu diestar da cășure bătmi do dame kitran, ma urablistus mi do avtfaro, anu kift fitro ne bismeri asa kisă ne bismeri, adam ian showzli amu videst cu at studia și magram nu gort smogersen e bate clara, sa cartul și setim tu comare obaro, anu cadas dio de sa adam ian sper, anu თანხებთან როგორ არის დაკავშირებული მიხელ მისაწვდომი თანხებია ანუ ნებისმიერ სოციალურ ფენას შეუძლია რომ მოვიდეს ზოგადად ესე ყვა საკმაოდ ძვირადღირებულია ევროპაში მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად გვაქ მორგებული ისეთ ფასებს რომ იყოს ხელმისაწვდომი კი ანუ ხელმისაწვდომია და შეუძლია ნებისმიერ სოციალურ ფენას თუ მოუნდება რომ იცეკოს და მიიღოს სიამოვნება მოვიდეს თქვენთან და შეისწავლოს ეს გაკვეთილები ჩვენ გადაცემა კი არა და უბრალოდ პირველი ბლოგი მე შემდეგ მეორე ბლოგში დავბრუნდები ჩემი პირველი ბლოგი უკვე დასასრულს უახლოვდ ბაბები და დავემშვიდობა ჩემს სტუმრებს ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი აქ მოსვლა და ძალიან კარგი რჩევებიც მივიღეთ და თუ შეგიძლიათ რომ აი რჩევის სახით ვუთხრათ ქართველ მადილოსნებსაც და მამაკაცებსაც ანუ ტანგოსთან დაკავშირებით აი რატომ უნდა ვისწავლოთ ეს ცეკვა აი რატომ უნდა მოვიდეთ ანუ რა არის ეს ხო ai rău, cel puțin ar fi trebuit să zic cuasro, anu, ac, anu, realize bulihar, am ce cuasie, cati rogurt, cati cali, rogurt cali. Da, esari ce cuasie, ertmane tistuis, esari zalian sa siamuno, da, dar ce s-a făcut leoni, trebuie să zic. Mă se vede odor, tu gândi trut i grznot, a se utcuat, partneri, da, adamiani, romultanac gândi condat urtiertoba. Unde ai ținut tango?